მოგესალმებით. ახლა დავლაშქრე მწვერვალი ცივი, რომელიც კახეთის რეგიონის უმაღლესი მწვერვალია და საქართველოს უკიდურესი აღმოსავლეთი ნაწილის ყველაზე მაღალი მწვერვალია კავკასიონის ქედის გარდა. აი ასევე ცივგომბორის ქედის უმაღლესი მწვერვალია. მე ახლა მოვედი სამხრეთი ნაწილიდან, ანუ სამხრეთი მარშრუტიდან მოვედი კლასიკური მარშრუტით. და როგორც ხედავთ, ულამაზესი პანორამა იშლება ამ წერვალიდან. ახლა კი დავათვალიეროთ აქედან ეს ხედი. აი ცივის წერვალის ქვევით ხედავთ ძალიან ღრმა ხევს. ეს კი ქალაქი საგარეჯო,